ხელფასის გამო გაფიცვა გუში გამოაცხადეს, პროტესტი უკვე შეწყვიტეს, თუმცა ქუჩების დასუფთავება სრულად ჯერ ისევ ვერ ხერხდება. როდესაც თბილისის ხელმძღვანელობა და კიდევ უფრო ზემდგომი ხელმძღვანელები ბატონ ილია ელოშვილის სახით პირდაპირ გამოთქვას მზაობა ამასთან დაკავშირებით, აიღეს პასუხისგებლობა, რომ ეს ყველაფერი ესე იქნება. საინიციატივო ჯგუფთან ერთად, რომელიც შეიქმნება თბილისის სერვისში პროკავშირთან ერთად, იქნება მუშაობა მაქსიმუმ 15 დღის განმავლობაში და 1 იანვრიდან ხელფასების მატება იქნება. Ну, разве თანამშრომლების ოვაციები დაინახეთ, რომ ყოველას უნდა დღეს მუშაობა, რა. კარაძე, მინდა მოგმართო. Цу ხეროი მუშაობას, ეგ არა გოცი, რამდენი დაგირიცხეს, ხო ვერ მეტყვი. Цаг გაგიჭირდას, სალაგოში რომ მუშაობე, მოდი ჩაჭედა ძმუშაო, დიდი ხომში გაჩვენე. ზევით გადაწყვიტეს, რომ 21 დღე მოგცეს ჩვენ გარანტია. 21 დღეში ყველაფერი შეიძლება რაც არის პუნქტებში წერია, ყველაფერი ხელ მოეწერება, ყველაფერი შეთანხმებით აგე მუშებთანაც და ლიდერებთან ვიცი იყვნენ აქ მოთავეები, ყველას შეთანხმნენ, რომ ჩვეულებრივად სამსახურში გავდივართ, ჩვენის მოვალეობას ვასრულებთ. 6 საათიდან ვინც 6 და საათიდან გადის სამსახურში, ვინც საღამო საღამოდ გადიან. ის რაც მოხდა გუშინ, ეს იყო სამწუხარო გაუგებრობა, ასეთი რამ აღარ უნდა გამეორდეს. სამწუხარო გაუგებრობა, ასე აფასებს თბილისის მერის მოადგილე მემანქანეების პროტესტს. ილია ელოშვილი ამბობს, რომ ყველა გაფიცულმა მუშაობა უკვე აღადგინა, თუმცა ყოველგვარი წინაპირობების გარეშე. თბილისის მერის მოადგილე ამბობს, რომ უახლოს პერიოდში მათი ყველა მოთხოვნა შესრულდება, მათ შორის შრომის ანაზღაურების ზრდა. დღევანდელი გასვლა ხაზებზე მათი მოხდა ყოველნაირი წინაპირობების და ყოველნაირი ულტიმატუმების გარეშე. ეს არის ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი. რიგი მათი მოთხოვნებისა, რომელიც წამოყენებული ჰქონდათ, ნაწილი უკვე შესრულებულია, რაც შეეხება ტექნიკის გადახალისებას და ეს გრძელდება. ასევე უნიფორმებთან დაკავშირებით მცირე შეფერხება იყო და საუკეთესო უნიფორმებს მიიღებენ უახლოეს პერიოდში, ესეც აუხსენით. ხელფასებთან დაკავშირებით ჩვენ შეპირებულები ვიყავით მაზე, რომ იანვრის თვიდან გაეზრდებოდა ხელფასები და ამაზეც მუშაობ და ჩვენ სიტყვას შევასრულებთ. დასუფთავების სამსახურის თანამშრომლების გაფიცვის შემდეგ ქალაქში რთული მდგომარეობა შეიქმნა. თბილისის მერი კახაკალაძე გვიან ღამით ნაგვის გატანის პროცესში ჩაერთო და დასაქმებულების პროტესტს პროვოკაცია უწოდა. ადამიანების ნაწილი, ვინც დაბრუნდა სამუშაოზე, მიდიოდა მათი ბულინგი, დაშინება, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული და რა თქმა უნდა ჩვენ არავის არ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ რამოდენიმე კრიმინალმა შეურაცხყოფა მიაყენოს თანამშრომლებს, ხელფასებს, რაც შეეხება. გასულ წელს 20%-იანი მატება იყო და რა თქმა უნდა არავინ არ ამბობს იმას, რომ ეს საკმარისია. ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა პროვოკაციას მოყვება შესაბამისი რეაგირება მინდა იცოდეს ყველამ. თბილისის ქუჩებში გვიან ღამითვე გავიდა ოპოზიციის მერობის კანდიდატი ნიკამელიაც, რომელმაც გაფიცულ მუშებს სოლიდარობა გამოუცხადა და კალაძის კორუფციულ ინტერესებზე ისაუბრა. მელი ამბობს, რომ დასუფთავების სამსახურში დასაქმებულები არა ადამიანურ პირობებში მუშაობენ. ნამდვილად ვერ წარმომედგინათ 2021 წელს თბილისი გაივსებოდა პირდაპირი გაგებით ნაგავით. მთელი ქალაქი შემოვიდა პრაქტიკულად არ არსებულ ზუბანი, რაც აიზნ მდგომარეობა არის. აცვიათ ზამთრის უნიფორმა და იხარშებიან 40 გრადუსიან სიცხეში. ეს ერთი და ეთხოვენ ელემენტარულად ხელფასის მატებას. და ვის თხოვენ ამას? თხოვენ ადამიანებს, რომლებს ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ საკუთარი ჯიბი გაისკემონ და კორუფციაში არიან ამბოსრული თავი და ბოლომდე. თბილისის მერიის მიერ არამიზნობრივად დახარჯული მილიონობით ლარი. ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ იმის ნაცვლად, რომ მერიას დასუფთავების სამსახურში დასაქმებული პირებისთვის ხელფასი მოემატებინა, დიდი ოდენობის თანხა ვაკეში დამონტაჟებულ ნაგვის ურნებზე დაიხარჯა. გიორგი ნონიაშვილმა სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა, რომ მთავრობა არათუ მათი პრობლემებით ინტერესდება, არამედ მათ ემუქრება კიდეც. თბილისის მერია თბილისის დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს მუშაობისთვის აუცილებელ საჭიროებებს არ უკმაყოფილებს და მეტიც მათ დასჯით ემუქრება. 2020 წელს თბილისის მერიამ ჩვეულებრივი ურნებისგან განსხვავებით ჭავჭავაძის გამძირზე მიწისქვეშა ურნები დაამონტაჟა, რაშიც მან გადაიხადა 5 მილიონ ლარამდე. ეს თანხა თავისუფლად შეიძლებოდა მოხმარებოდა დასუფთავების სამსახურის თანამშრომლების ხელფასის ზრდას, მაგალითად თვეში მინიმუმ 100 ლარის რაოდენობით. 5 მილიონი ლარი, რომელიც ჩარშან დახარჯა თბილისის მერიამ მიწისქვეშა ურნებში, შეიძლებოდა მოხმარებოდა ნაგავზიდი მანქანების გაუმჯობესებას ან ხელახლა შესყიდვას.
ვირუსით ინფიცირების გაზრდილი მაჩვენებელი უკვე რამდენიმე დღეა ვირუსით ინფიცირების რიცხვი 4000-ზე მაღალია. ბოლო 24 საათში ვირუსი 4216 ადამიანს დაუდასტურდა, 38 კი გარდაიცვალა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს სულ 6054 ადამიანი ემსხვერპლა. დედაქალაქში ისევ ყველაზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. მეორე ადგილზეა აჭარა, მესამეზე კი იმერეთი. ამ ეტაპზე კლინიკებში სულ 6426 ადამიანი მკურნალობს, მაგრამ 1000-ზე მეტი ძიმე პაციენტია. 22300 პირიკი ვირუსის მკურნალობის კურს ბინაზე გადის. ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლების თქმით, პიკის მიუხედავად ჰოსპიტალიზაციის პროცენტი დღეს ბევრად დაბალია, ვიდრე ნოემბერ-დეკემბრის პიკის პერიოდში იყო. ეპიდემიოლოგიური სურათიდან გამომდინარე, ჯანდაცვის სამინისტრო ვაქცინაციის პროგრამის გაფართოების აუცილებლობაზე კიდევ ერთხელ საუბრობს. ნახტომისებური ზრდა ბოლო დღეებში აღარ ყოფილა, თუმცა როგორც ხედავთ, შემთხვევის მატება გრძელდება. ანუ პიკი, რომელიც დღეს გვაქვს, ჯერჯერობით არ არის გარკვეულწილად დასტაბილურებული, ამდენად გარკვეული ზრდის მონაცემები, როგორც იკვეთება მიმდინარე ტენდენციიდან, მომდევნო კვირაშიც უნდა ქონდეს. შემთხვევების უდიდესი ნაწილი რჩება ბინაზე. ჩვენ ჰოსპიტალიზაციის პროცენტი დღეს გვაქვს იმაზე ბევრად უფრო დაბალი, ვიდრე ქონდა ნოემბერ-დეკემბრის პიკის პერიოდში. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით ამ ეტაპზე აცრილია 606000-ზე მეტი პირი. ფრაიზერით იმუნიზაციის პროცეს ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში ჯანდაცვის მინისტრი და საქართველოს ამერიკის ელჩი ადგილზე გაეცნენ. მინისტრმა მოქალაქებს იმუნიზაციის პროცესში აქტიური ჩართულობისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა და თქვა, რომ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ვაქცინაციაზე მოსახლეობის მიმართვიანობა გაზრდილია. ვაქცინაციის მნიშვნელობაზე ისაუბრა ელჩმა კელი დეგნანმაც. ჯანდაცვის სამინისტრო სულ უფრო და უფრო აფართოვებს იმ ლოკაციებს, სადაც ჩვენი მოქალაქეებისთვის ფაიზერის ვაქცინა იქნება ხელმისაწვდომი და როგორც სხვა რეგიონებში, ასევე ჯავახეთის რეგიონშიც იქნება შესაძლებლობა აქტიურად ჩართვის ფაიზერის ვაქცინაციის პროცესში. საწოლ ფონდების მობილიზაცია ყოველდღიურ რეჟიმში აქტიურად მიმდინარეობს. ამ ეტაპისთვის სამცხე-ჯავახეთის რეგიონში დეფიციტი არ არის, თუმცა კლინიკები მობილიზებულები არიან თავიანთი მაქსიმალური საწოლ ფონდის ოდენობით, რაც მათ საშუალება გააჩნია. ახალციხეში ჯანდაცვის მინისტრთან ერთად იმუნიზაციის პროცესსა და ვაქცინების ადმინისტრირებას გავეცანი, რომელიც ძალიან კარგად ორგანიზებული. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ფაიზერის ვაქცინის 500,000 დოზა აჩუქა და ეს არის საუკეთესო გზა იმისთვის, რომ დაიცვათ საკუთარი სიცოცხლე და საყვარელი ადამიანების ჯანმრთელობა. ვაქცინა ნამდვილად უსაფრთხო და ეფექტურია. მოუწოდებთ მოქალაქეებს იმუნიზაციის პროცესში აქტიურად ჩაერთნან. ორ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიდან 13 წელი გავიდა. რუსული აგრესიის შედეგად 2008 წელს 412 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 169 ჯარისკაცი იყო. კონფლიქტის შედეგად იძულებით გადაადგილებულ პირებს კიდევ 130000 ადამიანი შეემატა. რუსული ინტერვენციის გამო განადგურდა 35000 საცხოვრებელი სახლი, მიწასთან გასწორდა 53 სოფელი. რუსეთის მხრიდან მოხდა 5 ხეობისა და 125 სოფლის ოკუპაცია. რუსულმა ავიაციამ დაბომბა გორი, ფოთის პორტი, სენაკის და მარნეულის სამხედრო ბაზები, ვაზიანის ბაზა, საავიაციო ქარხანა და ქვიშიანის თაზე მდებარე რადარი. საქართველოს მოქალაქეები დღემდე მავთულხლართების მიღმა ცხოვრობენ. დეფაქტო რეჟიმების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიების გარდა რუსმა სამხედროებმა კოდორის ხეობა, ფოთი, ზუგდიდი, სენაკი, ახალგორი, გორის რაიონის რამდენიმე სოფელი და საჩხერის რაიონის სოფელი პერევიც დაიკავეს. ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები 5 დღე გაგრძელდა. აქტიური საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტა კი მხოლოდ საერთაშორისო თანამეგობრობის გააქტიურების შედეგად მოხერხდა. ომის დასრულებიდან მალევე რუსეთმა აფხაზეთის და ოსეთის დამოუკიდებლობა აღიარა. 2008 წელს გაფორმებულ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ოფიციალური მოსკოვი დღემდე არასრულებს. 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის 13 წლისთავთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტრო ცალ განცხადებას ავრცელებს. მასში ნათქვამია, რომ რუსეთი კვლავ აგრძელებს საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპაციას და მილიტარიზაციას. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე დღითიდღე უარესდება ადამიანის უფლებრივი მდგომარეობა. განცხადებაში ნახსენებია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც ოფიციალური მოსკოვი დამნაშავეა მშვიდობიანი მოქალაქეებისა და სამხრეთ
სამხედრო პირების, მკვლელობასა და სიცოცხლის უფლების ხელყოფაში, წამებაში, არაადამიანური და ღირსების შემლახვალ მოპყრობაში, ეთნიკურ წმენდასა და ქართული სოფლების გადაწვაში, გაძარცვასა და განადგურებაში. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთს, პატივის ეს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებს და შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები, გაიყვანოს საოკუპაციო ძალები საქართველოს ტერიტორიიდან, უკან წაიღოს ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ უკანონო გადაწყვეტილება და დაუშვას ადგილზე საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების განლაგება. აგვისტოს ომში გარდაცვლილ მებრძოლებს დღეს მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე პატივი ოპოზიციის ლიდერებმა მიაგეს. ადგილზე არ მისულან მართველი ძალის ლიდერები, ისინი გარდაცვლილ გმირებს პატივს ხვალ 8 აგვისტოს მიაგებენ. ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ ომი კრემლმა სწორედ 7 აგვისტოს დაიწყო და რუსული ნარატივი და ინტერესია აგვისტოს ომის დაწყების თარიღად 8 აგვისტო დასახელდეს. ერთხრივ ძალიან სამწუხარო დღეა ჩვენთვის, მაგრამ მეორეხრივ არის სიამაყის დღე. Это мама ведут, там чем гумирец, патрий цветах. Аим бичебис насрахулеба, вот. Вот стресс საქართველოსი, ქართულად ლაპარაკობენ და არა რუსულად. Аим бичебис насрахулеба. Амитом, рамდენის მე ცოცხალი ვიქნები. ყოველწელს 7 აგვისტოს мама ვაკრა, патрий ცე ჩვენ ბიჭებს. ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, ძიმე ნამდვილად დღე, როდესაც ჩვენ გვიწევს ჩვენი დაღუპული გმირების საფლავებზე მოსვლა და პატივის მიღება, მაგრამ ამავე დროს თითოეული საქართველოს მოქალაქე არ შეიძლება არ აღიქსოს სიამაყით და ეს სიამაყე არის ზუსტად ის, რომ ჩვენ, ჩვენი სამშობლო, ჩვენმა გმირებმა დაიცვეს და გააკეთეს ყველაფერი, რომ საქართველოში დამოუკიდებელი თაობა, საქართველოს დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი კვლავ ყოფილიყო დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს არის უმძიმესი თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიაში და ჩვენ აქ ტრადიციულად ყოველ წელს ამოდივართ, რათა პატივი მივაგოთ იმ გმირებს, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად დაიცვეს ჩვენი სამშობლო. და ეს ბრძოლა გრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ტყვეების და ჭურვების ხმა არის მის, ეს ბრძოლა გრძელდება და ეს ბრძოლა დასრულდება მხოლოდ მაშინ, როდესაც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. ქართული ოცნების ლიდერები კი დღეს საოკუპაციო ხაზზე სოფელ გუგუთიანტკარში იმყოფებოდნენ. პარლამენტის თავმჯდომარე კახა კუჭავა დეპუტატებთან ერთად ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და საოკუპაციო ხაზთან არსებულ ვითარებას პირადად გაეცნო. კუჭავამ ადგილობრივებისგან მოისმინა ის საჭიროებები, რაც მათ წინაშე დგას. ქართული ოცნების ლიდერებმა ყურადღება სამშვიდობო პოლიტიკის მნიშვნელობაზე გაამახვილეს და თქვეს, რომ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად უნდა მოიძებნოს კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირების გზა. ეს არის საოკუპაციო ხაზი, ჩვენი ეროვნული ტრაგედიის ერთ-ერთი თვალსაჩინო გამოვლინება. რაც აქ ხდება, არა მარტო სამართლებრივ ჩარჩოში არ ჯდება და არის დანაშაული კაცობრიობის წინაშე, არამედ თრგუნავს იმ რესურს, რაც გააჩნია აქაურ მოსახლეობას. ის მძიმე ყოველდღიურობა და რეალობა, რომელშიც ჩვენი ქვეყანა 2008 წლის აგვისტოს შემდეგ რუსული ოკუპაციის შედეგად ცხოვრობს, სწორედ აქ საოკუპაციო ხაზზე ყველაზე თვალნათლივ და კარგად იგრძნობა და ჩანს. სამწუხაროდ დღეს ამდენი წლის შემდეგ რუსეთის ძალების მხრიდან კიდე კვლავ ხდება ადამიანების მოტაცება, ადამიანების უფლებების ძალიან უხეში დარღვევები. დღეს ჩვენ ვიმყოფებით გუგუთიანტკარში და სამწუხარო ილუსტრაცია იმის, რა შედეგებიც მოაქვს რუსულ ოკუპაციას, ის რაც ჩვენს თვალწინ ხდება, გაყოფილი სახლები, ხელოვნურად აღმართული ბარიერები იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოებები ერთმანეთს დაშორდნენ. ჩვენ რა თქმა უნდა დარწმუნებული ვართ, რომ ეს ყველაფერი არის დროებითი, ისე როგორც ნებისმიერი სხვა ოკუპაცია არის დროებითი. ჩვენ ქართველი ხალხი არასოდეს არ შეეგუება ოკუპაციას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე მოვა ის დრო, როდესაც ჩვენ მშვიდობიანად აღვადგენთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. ბევრი საკითხები კვლავ ჩაინიშნეს, ბევრი საკითხებზე პოზიცია გამოხატეს და ჩემი საზრით საკმაოდ საინტერესო დინამიკა ელის განვითარების. დანარჩენი ეს ქვეყანა არის ჩვენი, ეს ქვეყანა იქნება ძლიერი და თავისუფალი. როდესაც გახარა ამ უღმერთოთ
შუა გულ ქართლში და საქართველოში გავლებულ ღობესთან უკანეს შემზარავი ბანერია, რა თქმა უნდა, საშინელ ხასიათზე ხარ. Და შეუძლებელია ნორმალური ადამიანი საქართველოს მოქალაქე და ქართველი არ ოს გაცოფებული. Მით უფრო შვი დაგვიშტოს, როცა აგდ გახარ და იცი რომ იქით ვეღარ ცელდება. ჯერჯერობით ქართული სახელმწიფო და ქართული სახელმწიფოებრიობა, რა თქმა უნდა, ხარ ნერვებმოშლი და რა თქმა უნდა, ყველა სოცნება ჩემიც და ყველა ნორმალური ქართველის და მოქალაქის რომ არც ეს საძაგელი ღობეები იყოს და ცხინვალი ისევ იყოს საქართველოს. აგვისტოს 3-დან 13 წლის შემდეგაც საერთაშორისო პარტნიორების მოწოდება უცვლელია. საქართველოს მეგობარი ქვეყნები რუსეთს, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების უკან წაღებას და საქართველოს ტერიტორიებიდან სამხედრო ძალების გაყვანას თხოვენ. მხარდამჭერი განცხადება გავრცელა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ. 13 წლის წინ რუსეთი საქართველოს სუვერენულ სახელმწიფოში შეიჭრა. მას შემდეგ ათასობით ადამიანი აღმოჩნდა გამოძევებული, დევნილი და გაღატაკებული. ბევრი დაიღუპა. რუსეთის აგრესიულ მოქმედებებმა, მათ შორის ბორდერიზაციამ და საქართველოს მოქალაქეების დაკავებამ უკიდურესი გასაჭირი მოიტანა. ეს უნდა დასრულდეს. მოქალაქეები, რომლებიც ახლა დაკავებული ყავს საოკუპაციო ძალებს უპირობოდ უნდა გათავისუფლდნენ. ჩვენ ადმინისტრაციული გამყოფი ზოლის ორივე მხარეს ცხოვრები ქართველი ხალხის გვერდით ვართ და უერთდებით მათ მოწოდებას, რომ რუსეთის აგრესიის შედეგად გახლეჩილი საზოგადოებები კვლავ უნდა გაერთიანდნენ. ნათქვამია საელჩოს განცხადებაში. კვლავ გმობთ რუსეთის მიერ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარებას და საერთაშორისო სამართლის და 2008 წლის 12 აგვისტოს ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების დარღვევით ამ რეგიონებში მისი სამხედრო ძალების ყოფნის გაგრძელებას. ამ განცხადებას რუსეთ-საქართველოს ომის 13 წლისთავთან დაკავშირებით საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა ავრცელებს. მათი განცხადებით კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა უნდა შეწყდეს. საქართველოს მხარდამჭერ განცხადებებს ავრცელებენ სლოვენიის, ლიეტუვასა და ლატვიის საგარეო საქმეთა სამინისტროებიც, ასევე ევროპელი პოლიტიკოსები, მათ შორის ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონი, რომელიც სოციალურ ქსელში წერს, რომ რუსეთი ავრცელებს ანტიქართულ და ევროკავშირის საწინააღმდეგო დეზინფორმაციას. ევროკავშირი ერთგულია საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ და მისი მოსახლეობის გვერდით დგას სრულ დეოკუპაციამდე, წერს კრამონი. სოციალურ ქსელში პოსტი გამოაქვეყნა ლიეტუვის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა. საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია და საერთაშორისო ძალისხმების არაეფექტურობა არის მტკივნეული მაგალითი, რომ გაკვეთილები ნასწავლი არ არის, წერს ლინას ლინკევიჩუსი. ტრიუმფისა და ოლიმპიური ოქროს მედლის შემდეგ ლაშა ტალახაძე საქართველოში დაბრუნდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ოლიმპიური ნაკრების წევრებს გულშემატკივრებმა საზეიმო დახვედრა მოუწყვეს. ლაშა ტალახაძე, რომელმაც ტოკიოს ოლიმპიადაზე ახალი რეკორდი დაამყარა, ამბობს, რომ მედლის შენარჩუნების გამო ბედნიერია. სამშობლოში დაბრუნდა ძალოსანი ანტონ პლესნოი და მოჭიდავე იაკობ ქაჯაია, რომლებმაც ვერცხლის და ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევინარჩუნა უკვე მეორე ოლიმპიური ოქროს მედალი. ეს ძალიან სასიყვარულო არის და მოგეხსენება, ძალიან დიდი პერიოდი ვემზადებოდით ამის გამო და დაგვიფასდა. თითოეულ შეთანხმებას მადლობა კიდევ და კიდევ ჩვენს ბიჭებს, ვინაც შეძლეს და მოიპოვეს მედლები და ჩვენ გულშემატკივარ ძალიან დიდი მადლობა. ასეთი სიხარული არ მოაგლეს ჩვენ ქვეყანას, ვინაიდან ეს ლაშას გამარჯობა, მე მგონი, არა მარტო მისი პირადია, მისი მწვრთნელების არის, მისი ოჯახის არის, ქვეყნის არის და ამას ვხედავდი ჩვენ ყოველდღე იქ ჩვენი გულშემატკივრებით. ამიტომ გვინდა რომ არ გავჩერდეთ და კიდევ უფრო მეტ და მეტ მივახსენოთ. ძალიან გახარებული ვარ მეორე ადგილითაც, მაგრამ რა თქმა უნდა ოქროსთვის ბრძოლა შეიძლებოდა. მაგრამ უნდა ვაღიარო როგორც სპორტსმენი რომ ლეგენდას ვეჭიდავდი და მან დაიმსახურა 4-გზის ოლიმპიური ჩემპიონობა და პირველ რიგში მოხარული ვარ იმით რომ ამდენი ხალხი დამხვდა და ჩემმა ვერცხლმა მაინც გაახარა ყველა. ბორჯომში განზრახ კრელობის ფაქტზე პოლიციამ ერთი პირი დააკავა. კრელობა 6 აგვისტოს გამთენიისას მოხდა. ირკვევა, რომ ბრალდებულსა და 1984 წელს დაბადებულ წარსულში მრავალჯერ ნასამართლო პირშორის კონფლიქტი მოხდა, რა დროსაც გარდაცვლილმა ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე გაისროლა, ხოლო ბრალდებულმა მას ცივი იარაღით ჭრილობები მიაყენა. დაჭრილი მამაკაცი საავადმყოფოში მისვლის შემდეგ გარდაიცვალა. დანაშაული კი 7-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Thank you.